პირველი არხი და სტუდია ეპოქა წარმოგიდგენთ. ეს დოკუმენტური ფილმია, შეგიძლია ნებისმიერ დროს აიღო ეს კამერა, გადმოხვიდეს დადგა. Ну, გეშინიათ რომ აიღო რაღაც მომენტში. ოთარიო სელიანის მასტერკლასი. რა გზაგაიარა კინომ და როგორ იქმნება ფილმი. ჩვენ თუ არსებობთ და ჩვენ თუ ფიქრობთ და რაღაცას ვაკეთებთ, ესე იგი არ გამორიცხულია რომ ვინმე არსებობდეს, ვისაც ეს სჭირდება. მათთვის ვისაც სჭირდება. ვისაც უყვარს დაენატრება ძველი კინოენა. რაც წავიდა, წავიდა. ადამიანი რომ თუ მოიყვება ახლობელი ან ვინმე, რა ნოსტალგია გაქვს, მაგრამ ვერ გააცოცხლე. ამიტომ ის კინო გათავდა და მოკვდა, გათავდა. აღარ არსებობს. კინორეჟისორი ოთარ იოსელიანი. გიორგი ებრალიძის და ქეთევან სადღობელაშვილის ფილმში შავთეთრი. შაბათს 2 თებერვალს 20:00-ზე.